ერთიანი ეროვნული გამოცდების საბოლოო შედეგების გათვალისწინებით გორელი აბიტურიენტების უმრავლესობა სწავლას უმაღლეს სასწავლებელში გააგრძელებს მომავალი სტუდენტების დიდმა ნაწილმა სახელმწიფო გრანტიც მოიპოვა. ხოლო ის წარმატებული ახალგაზრდები, რომელთაც 100%-იანი დაფინანსება დაიმსახურეს ადგილობრივი მერიისგან, ფულად ჯილდოებსაც მიიღებენ. 2021 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდების საბოლოო შედეგები ცნობილია. გორის მასშტაბით სკოლა 1415-მა მოსწავლემ დაამთავრა, რომელთა უმრავლესობა უმაღლეს სასწავლებლებში გააგრძელებს სწავლას. განსაკუთრებით სასიხარულო აღმოჩნდა შედეგების გაგება იმ აბიტურიენტებისთვის, რომლებმაც 100%-იანი სწავლის დაფინანსება მოიპოვა. Როგორც მოგეხსენება, თავიღი 100%-იანი გრანტი. ჩაობარი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გერმანულ ფილოლოგიაზე. ცნობილია, რომ გორის მერია საუკეთესო საჩუქარი 100%-იანი გრანტის მფლობელებისათვის, რაც უნდა აღვნიშნო, რომ ერთ-ერთი უდიდესი მოტივაცია იყო ჩვენთვის, რომ მიგვეღწია ამ შედეგისათვის. ამასთანავე უდიდესი მადლობა მინდა გადაუხადო მეხუთე საჯარო სკოლას, ჩემს მასწავლებლებს და ოჯახს, რომ ამ რთულ პერიოდში გვერდში მედგნენ. ერთიანი ეროვნულ გამოცდებზე მოიპოვე 100%-იანი დაფინანსება და ჩავირიცხე ჩემთვის სასრულ უნივერსიტეტში, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში, მედიცინის ფაკულტეტზე. მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, რომელიც ამ პერიოდში ჩემს გვერდით იყო და წვლილი შეიტანა ჩემს წარმატებაში. უპირველეს ყოვლისა, ჩემს სკოლას, ქალაქ გორის ნომერ 2 საჯარო სკოლას, ჩემს დამრიგებელს და ყველა მასწავლებელს. გორის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელის ნანა ტერმაკოზაშვილის ინფორმაციით, მუნიციპალიტეტის კურსდამთავრებულთა უმრავლესობა სახელმწიფო დაფინანსების მფლობელია. როგორც თავად ამბობს, შეფასებისა და გამოცდების ეროვნულ ცენტრს აღნიშნულის თაობაზე ზუსტი ინფორმაცია საგანმანათლებლო რესურს ცენტრისთვის ჯერ არ გადაუცია, თუმცა სხვადასხვა სკოლებიდან აქვს სახელმწიფო გრანტის მქონე კურსდამთავრებულების შესახებ ინფორმაცია. 1415 კურსდამთავრებული ყავდა წინა სასწავლო წელს. 1415-მა დაამთავრა საშუალო სკოლა და შემდეგ 19-მა კიდევ ექსტერნად დაძლია საშუალო საფეხური. ამათგან ჩვენი კურსდამთავრებულებიდან 246-მა ოქროს მედალი მოიპოვა და 32-მა ვერცხლის მედალი მოიპოვა. უმრავლესობა მათგანი დარეგისტრირებული იყო ერთიან ეროვნულ გამოცდებზე, თუმცა მათ მიერ მოპოვებული გრანტის შესახებ ინფორმაციას მეც თქვენსავით ვიგებ მხოლოდ სოციალური ქსელის საშუალებით, რადგან ისინი აღარ არიან უკვე ჩვენი მოსწავლეები და ბაზაში აღარ არიან, შესაბამისად ვერ ვხედავთ ჩვენ არ გვაქვს წვდომა მათ მიერ მიღებულ შედეგებზე. თუმცა მესმის სკოლებიდან, რომ ბევრმა მათგანმა წარმატებით ჩააბარა ერთიანი ეროვნული გამოცდები. ვისარგებლებ თქვენი ეთერით და თითოეულ პირველ კურსას მიულოცავ სტუდენტობას და ვუსურვებ წარმატებულ და მშვიდობიან სტუდენტობას. გორელ აბიტურიენტებს, რომლებმაც ერთიანი ეროვნული გამოცდები წარმატებით ჩააბარეს და მოიპოვეს 100%-იანი გრანტი, ადგილობრივი მუნიციპალიტეტის მერია ფულადი პრიზით დააჯილდოებს. აღნიშნული ინიციატივა ეხება გორის მუნიციპალიტეტში რეგისტრირებულ და მუნიციპალიტეტის საჯარო და კერძო სკოლების კურსდამთავრებულებს, ასევე გორის მუნიციპალიტეტში რეგისტრირებულ იმ ახალგაზრდებს, რომლებმაც მოუწიათ საქართველოს სხვა მუნიციპალიტეტების ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებში სწავლა. ნიჭიერი და წარმატებული ახალგაზრდების ხელშეწყობა ნამდვილად არის ჩვენი პრიორიტეტი. სწორედ ამ მიზნით განათლების ხელშეწყობისა და თანადაფინანსების მუნიციპალური პროგრამის ფარგლებში გათვალისწინებულია ახალგაზრდების ფინანსური დაჯილდოება, წახალისება. ეს ეხება იმ კურსდამთავრებულებს, რომლებმაც ერთიან ეროვნულ გამოცდებში მოიპოვეს 100%-იანი საგრანტო ქულა, რომლის თანახმადაც მოიპოვეს სწავლის გაგრძელების უფლება უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში. აღნიშნული ინიციატივა ეხება კურსდამთავრებულების ორ კატეგორიას. საუბარია გორის მუნიციპალიტეტში რეგისტრირებულ და კერძო და საჯარო სკოლის კურსდამთავრებულებზე და ასევე გორის მუნიციპალიტეტში რეგისტრირებულ იმ ახალგაზრდებზე, რომელსაც მოუწიათ სხვა მუნიციპალიტეტების ზოგად საგანმანათლებლო სკოლებში სწავლის გაგრძელება. გუშინ გამოცხადა უკვე დედლაინი, ერთი თვე გაგრძელდება ეს პერიოდი და ჩვენ იმეც ვიტოვებთ, რომ აქტიურად შემოვა განაცხადები და როგორც გასულ წელს ეს ინიციატივა 2015 წლიდან ხორციელდება და დღემდე ჩვენ ვამაყობთ ჩვენი რეგიონის და მუნიციპალიტეტის კურსდამთავრებულებით. გორის მუნიციპალიტეტის მერია წარმატებული სტუდენტების წახალისებას განათლების ხელშეწყობისა და თანადაფინანსების მუნიციპალური პროგრამის ფარგლებში გეგმავს.